გამარჯობა სარბიელის დროა. დღეს ხვიჩა კვარაცხელიას პირველ წვრთნელთან ანზორ ზუკაკეშვილთან ერთად სამი სპორტული ჟურნალისტი ილია ბაბუნაშვილი, არმაზ მეტრეველი და გიორგი დარჯანია ვისაუბრებ რა თქმა უნდა ხვიჩა კვარაცხელიაზე. Ჩვენი იტალიელი ერთ-ერთი კოლეგის ფრაზა ასეთი რომ ხვიჩა იმიტომ გვიყვარს რომ ქუჩის ფეხბურთი დაგვიბრუნა. მე ვფიქრობ რომ ხვიჩა კვარაცხელიას აქვს ყველა შანსი. Ყველა შანსი რომ ყველა დროის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელი. Ღმერთ მაქნათ, როგორი ის მეუფლება ხოლმე, ეს ძალიან ხშირად აი მარტო რომ ზევარ და უყურებ. რა ცნობები? Ძერძე კაცი იჭდა და იმდენი ვისხედით რომ ყველა ვერ იჭდა ზოგი ესე წამოწოდა. ნეტა ჩვენებმა გოლი გაიტანა, ჩვენი წამოხტომა და ჩემი და ჩვენების. როგორ ბრძანდებით? Არ გუშავს. მოგესალმებით. ხუჩას თამაშის შემყურე კარგად უნდა ვიყოთ, ხო? ხო, რა თქმა უნდა, რამე თუმცა თქვენში სიამაყის უფლება გაქვთ, ეხა ყველანაირი საფუძველი გაქვთ, ხო? ალბათ ეხა მე რო ვიყო ხუჩას პირველი მწვრთნელი, ყველაზე ხრებგარ, ყველაზე ამაყივილიდი, ბადრის მერე, რა თქმა უნდა. ქალაქში ყოფნაში. როგორ და როგორ ის მეუფლება ხოლმე, ეს რა ძალიან ხშირად აი მარტო რომ ზევარ და უყურებ. რა ცნობები? ცნობები გამახსენდება რა. 7-8 წლიდან ეთი 4 წელი იყო ჩემთან რა. ბატონო, ბოდიშ გიხდია. აი ესე რო თქვა, სკოჭებში ეტყობოდა, ვინ გაიზრდებოდა? კი, კაი ბავში იყო. მაგრამ მაგარი ბავში იყო. აი მე ახლა ეს როგორ მოვიყვანე? ცხინვალის გუნდი ვარჯიშობდა ხოლმე აუზოს. დიდი გუნდი და ბადრი იყო მწვრთნელი რა. და დაყავდა ხოლმე ეს პატარა. ბადრი კვარაცხელე და ამ დროს მე მქონდა 2000 წელში დაბადებულები ვიყავ და პატარა მოედანზე და ერთი სეტკა ყობდა რა. ეკიდა ხედავდი ამბავს, ერთი ორჯერ როგორ აძლევდა პას, ბურთები მოქონდა ხოლმე რა, გაიქცეოდა კარებში რო ყვა მოუდან და გაუგორებდა ფეხი და მერე დაუძახე ბადრის მეოთხარი, მაგრამ ამ ხელა ბავშვი. ანუ ბადრის მიყავდა თავისი შვილი, ვარდიდი გუნდის ვარდიშობდა, გადაგდებული ბურთები მოედა და თქვენ ეს დაინახეთ. და მერე დაუძახე ბადრი მეთქი გამოუშვი, მაგ ხელა ბავშვი. აი რაღაც სხვანაირად წაარტყა ის ფეხი. ხო, აი ბავშვი 8 წლის ბავშვი იყო და უკვე გამართულად აძლევდა რა ბაჩოკით, პას, ტერფით. ხო და დაუძახე გამოუშვი თქო რა ჩემთან და ვათამაშებ რაღაც და არ წამოვიდა პირველ იმაზე რა მორიდებული იყო მე მეორეჯერ გავედი რა ეს ბავშვები დავტოვე ერთი სეტკა ყობ და გავედი მოვკიდე ხელი მეუთხარი წავიყვან და წავიყვანე გამოვიყვანე რა და კაი ბავშვები მყავდა ესენი უკვე ერთი წლიდები იყვნენ ამაზე და კარგად აგორავდნენ რა ბურთს და დაევას ახლა ამას მოეწონა ეს სიტუაცია და დარჩა რა დარჩა და დარჩა, მერე აღარ მიდიოდა რა სუჩენთა დედამის დაყავდა ხოლმე სულ რა. მერე ერთად მოგვიწია მე და ბადრისაც, მერე ცხინვალის გუნჩის პარალელურად 15 წლამდელები და 17 წლამდელები მიყავდა და ამ ერთთანაც ვარჯიშობდი. და მერე დედამის დაყავდა ერთი 4 წელი შეკრებებზე, ცემა ერთი სამჯერ ყავდა შეკრებაზე, ცემში მერე ერთხელ მახსოვს სხვაზეც მყავდა. ანუ აი რა რითი გამოირჩეოდა? აი როგორც კი გადაიყვანეთ თუ წუთში აი როგორ აი ვათამაშებდი ამ ბავშვებთან თანაბრად თამაშობდა ერთი წლიდან ხო? რომელსაც უკვე პრაქტიკას მოიწვია. აი როგორ იცი რო ვათამაშებდი აა თამაშების შეჯიბრებებზე ხო თამაშობდი ქალაქის ჩემპიონატი იყო რაღაც ტურნირები იყო. სულ ვათამაშებდი არც წლიდი და ამპლუით აი სადაც ვათამაშებდი რა კრაიდან ეხლაც იქე თამაშობს. აი მახსოვს რომ თქვენ შეურჩიეთ ეს პოზიცია და აი მახსოვს რომ წაიყვანა დინამო 12 წლის იყო რომ წაიყვანა დინამო და როგორ გული მტკიოდა ახლა ის მასაკის ბავშვები ეცყავდა და იმ დინამოსაც ვეთამაშებოდი ხოლმე ეს როცა ყავდა თავიდან ახლა ათამაშებდნენ ხან აწუს ხან დაცვაში ხან სადაც და თან ცოტას მე ამ დროს ერთი წლიდებში მთელი და არც წლიდი რა ვაფშე ეგრევე ათამაშებდი სულ თან ისეთი იყო საყვარელი აი ვაფშე ხმას ვერ გაიგებდი რა არც ამ ბავშვებთან ან იმასთან აი წესია წესია და მორიგებული ბავშვი ხო ეხლაც ეგეთია რა ეხლაც ეგეთია ეხლაც ეგეთია ესეთი წესიერი ბიჭი მოეტანზე ხა ხო აი რო უყურებთ ხო იმის ის აქვს რომ აი ლიდერია უკვე რა რამდენი ხანია რაც დაიწყო და ვიღაცას რაღაცა ზოგი არის ყოყლოჩინო ცოტა ისეთია რაღაცა შეიძლება ცუდად უთხრას მაგრამ ეს არა ხმასა აი მე ისეთი შტაბეჭიდა მომჩებო ხოლმე ამ ბოლო იმებიდან რომ ავიცი ფიქრობ რომ ძალით არაძლევენ აი
რა ვიცი რა ისეთი შტაბეჭება რაღაცა ბოღმის გამო რაღაცა ვან პატარა მაძილზე უცებ ესეთი რაღაც ბატონო რა მინდა გკითხოთ დინამოს აკადემიის მთავარი მწვრთნელი რომ არის კარასკო იმან იტალიურ პრესასთან ინტერვიუში გუშინ თუ გუშინ წინ თქვა ასეთი რაღაცა რომ ხვიჩა კვარაცხელიაო როდესაც ჩვენთან თამაშობდა ბავშვობაში რასაკვირველია იყო ძალიან ნიჭიერი და ჩვენ ყველანი ვატყობდით რომ მისგან გამოვიდო და დიდი ფეხბურთელი მაგრამ ბავშვობაში მასზე არანაკლები და ბევრიც უკეთესი ბიჭი იყო. ამან მერე თავისი აი ფეხბურთის სიყვარულით რაღაც თვალში ცეცხლი რო აქვს ჩამდგარი. აი იმით მერე უკვე დიდობაში იმით გამოიჩინა თავიო. თორე თავის დროზე სულაც არ იყო, თქვა ესე გამორჩეული თანატოლებისგან ესე განსაკუთრებით. მე არ დავითანხმები მაგალითად. აჰა, აბა. იმიტომ რომ ჩემთან რო იყო ეხლა ეს ბავშვებისთვისაც და დიდებისთვისაც არის მწვრთნელის ნდობის მოპოვება რა აი რომ ენდობი და ეუნები რომ მიდი ეხლა ვთქვა ისეთი ბავშვები რა აი 10 წლის ბავშვები რომ არ უშლი მაგრამ მი არ უშლი რო 10 წელს და ის არ ჩა ხო 10 წელს 10 წელს ეხლა ვიღაცას რაც ეს ჩარჩოში რო არ მოვიდა სისრაფეშია ხო და იქ ესეთი სიტუაცია იქ ჩარჩოში აქცევი ძალიან საინტერესო რამე თქვა თქვით ეხლა თქვენ რა ესე იგი შოტლანდიაში მაქვს მეც გავლილი ეს ბავშთა მწვრთნელთა კურსები, ბელიცენზიის კურსებიც და სამოყვარულო კურსებიც. ეხლა რა არის ბავშვებში რა ხდება? ძალიან საინტერესო რამე არის ეს შეეხო ეხლა ამ თემას, რომ იქ როგორ ასწავლიან, ნილო, მაგალითად მარჯვენა მცველი. მარჯვენა მცველი რომ მიიღებს ბურთს, შენ გეუბნებიან ბავშვი რო ხარ, რომ გაქვს რამდენიმე ვარიანტი. ერთი რომ უკან დაუბრუნო მეკარეს, მეორე რომ ითამაშო ბროკაზე, ხაზზე, ბოდიშვილის გასწრივ. ხო, ხაზის გასწრივ. მესამე რომ მისცე შუაში, მაგრამ ამ დროს ორი ვარიანტი, ერთი ცენტრალურ მცველს და ერთი თქვა ცენტრალურ ნახევარ მცველს, ცენტრალურ ცენტრში ვინც არის საყრდენი და ამ დროს რა თქმა უნდა გეუბნებიან, როდესაც ცენტრში აძლევი განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყოს, იმიტომ რომ ხაზზე დაკარგული ბურთი არ არის საშიში და ის ცენტრში დაკარგული ბურთი პირდაპირ შესაძლებელი. ანუ ამას თავში უდებენ ბავშვებს და რა თქმა უნდა ეს ალბათ საჭიროა, ალბათ კი არა საჭიროა, მაგრამ საჭიროა გარკვეული ასაკის მერე. ხან ზოგ ახსენა რომ 10 წლის რო არის ბავშვი, იმას თუ არ მიეცი 12 წლამდე როგორც წესი არანაირ ტაქტიკურ იმაში არ უნდა მოაქციო ჩარჩოში ბავშვი რომ განვითარდეს და ეს თავის ველურე ხარ, რასაც ქუჩის ფეხბურთი ქვია და ისე ვერ განავითარებს რა და ეს ანუ არის ის მომენტი და ცხადი ეხა დინამოს აკადემიაში მე არ ვიცი ცხადი ეხა ჩემზე კომპეტენტური ხალხი მუშაობს იქ როგორ არის ეხა როდის იწებენ მაგრამ რა თქმა უნდა, აი ეს ბალანსი მე იმიტომ არის რომ ყველა ერთმანეთს გავს. რაღაცა ინკუბატორში გამოსული ვით არის რა. და აი მე იმიტომ არის ინდივიდუალურად ვინც განვითარდა, ის გამოირჩევა. და ის სანახაობრივა დაიკარგა და აი ხა დღესაც თუ კი ვინმეა სადმე დიდ ფეხბურთშიც რატომ არის ამდენი ბავშვი დიდი ფეხბურთელი გახდა აფრიკიდან. უამრავი ვარსკვლავი ეხლა იმიტომ რომ ეზოში არიან გაზრდილები, ქუჩაში არიან გაზრდილები. ეს ყოველ შორის ბოდიზ გიხდით, აი ილიას კონდა შესანიშნავი ბლოგი ლიდერ სპორტის საიტზე. და ყოველ შორის მაყურებელს მინდა უთხრა რომ ამ ვიდეოს აღწერაში შეგიძლიათ ნახოთ ეს ლინკი, დიდი სიამოვნება გელით წინ. და იქ მე ამოწერილი მაქვს ასეთი მომნაკვეთი, ზუსტად აი ეს ქუჩის ფეხბურთზე. ილიას ციტატას ვკითხულობ. ვუყურებ კვარას გარშემო ვატეხი ლამბავს და ეჭვი მიჩნდება რომ ამ ბიჭს მისია აქვს. კითხვა თამაში თუ სამუშაო? მან თამაშის სასარგებლოდ უნდა გასცეს პასუხი. თავისთვის კი არ უნდა გასცეს ასეთი პასუხი. საფეხბურთო სამყაროს უნდა გადაუტრიალოს ჭკუა. ეს რა არის ეს? თამაში თუ სამსახური? თამაში სწორედ ის არის, რასაც ჩვენ ამ ეზოს ფეხბურთს ვეძახით და აქვე აი ერთი ჩვენი იტალიელი ერთ-ერთი კოლეგის ფრაზა ასეთი რომ ხვიჩა იმიტომ გვიყვარს რომ ქუჩის ფეხბურთი დაგვიბრუნა. რაც დიდი ხანია ამოძირკული გვქონდა. აი ილია შენ აქ მისიას ახსენებ და აი ეს რომ განგვიმარტო რა მისიაზე. Ну, ეგ ცოტა ისეთი შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ძალიან ხმამაღლა თქვამი, ნათქვამია ეგ, მაგრამ ну, მაინც მგონია, რომ როდესაც რაღაცნაირი ფეხბურთელი გამოჩდება, რაღაცა თვისებების მქონე ფეხბურთელი როდესაც გამოჩდება არენაზე, ეს შემთხვევით არ ხდება. ხვიჩა გვარაცხელია ჩავიდა იტალიაში და იტალია არის ქვეყანა, სადაც ალბათ ყველაზე მეტ ყურადღებას აქცევდნენ სხვა ქვეყნებთან შედარებით, თუმცა არც სხვა ქვეყნები აკლებდნენ ტაქტიკურად სწორ თამაშს და აი რაც ბატონ ანზორმა თქვა, აი
იმას, ანუ ეს თავისუფლება, ეს თუნდაც დაკარგვის ხარჯზე, მაგრამ დაკარგვის რისკით, მაგრამ რაღაცა ფანტაზია, ეს იყო უფრო შეზღუდული. საერთოდ ალბათ ყველაფერში და მათ რიცხვში, სპორტში, იგივე, რა ვიცი, მუსიკაში და ყველაფერში. ხა მე მუსიკის სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ მაინც ისე მოყვარულის დონეს 80-იან წლებიდან მოყოლებელი წამოვიდა კომერციალიზაცია. Da რაც ადრე იყო ფანტაზიასთან რაღაც ბიტლები იყო ადრე რა და მეორე უცებ გახდა ეს რა ქვია გააკეთეს მოწყობილობები რომლებიც მე მგონი თვითონ წერს მუსიკას თვითონ გთავაზობს ვარიანტებს და წავიდა კომერცია უკვე რა რომ გადავიღოთ კლიპი რომელშიც დავხარჯავთ 100,000 ის რა ქვია 2 მილიონი იგივე არის იგივე რაღაც ახდებოდა ფეხბურთში ანუ წამ იმას კი არ ვამბობ ახლა ხომ ერთი ყოველთვის გააჩენს დედამიწაზე ნიჭიერ ფეხბურთელებს ასაკვირველია და ამ ბოლო 30 წელიწადში და 40 წელიწადში ძალიან ბევრი უნიჭიერესი ფეხბურთელი იყო მაგრამ სწორედ ზინედინ ზიდანი მარსელის რაღაც კორპუსებს შორის რაღაც ხულიგნური მასში რა ქვია უბანში გაზდილი ბიჭი ხო რომელიც რაღაც იქ ისეთი ის იყო პრინციპული რაღაცა ბრძოლებიო უბანზე და რაღაცაო რომ იქ შენ თუ არ ისწავლიდიო რაღაცა მოტყუებას გვერდზე გადახტომას რაღაც გაკეთებ მოგარტყავდნენ მოგატეხავდნენ ფეხსო იმიტომ რომ რაღაც იქ თქვენ ნიზლავები მიდიოდა რაღაც ანუ სწორედ ამის მინდა რომ კლიშეების დასამსხვრევად კლიშეების დასამსხვრევად მიავლინა საფეხბურთო სამყარო ხუჩა იტალიას ხუჩა იტალიას და თუ ატყობთ აცე ბატონიანზე ალბათ ამეთანხმება რამოდენა ის გამოიწვია ხუჩას იტალიაში ჩასვლა იტალიელების დაბნეულობა ეხლა დაიბნენ ერთი მხრივ 10 წლეულები აშენებდნენ აი იმას რასაც აშენებდნენ რომ სწორი პასი გააკეთე იქ არ მოატყუო ეს გაიქეცი მერე ის დაგიბრუნებს უცე ვიღაც ქართველი უცებ ვიღაც ბავშვი გამოსული ბავშვი გამოჩნდა თან რა დააყენა ყველა თავდა ყირა დააყენა თან მოსულს ბატონო ანზო გიჟდები ო იმიტომ რომ არ უნახია არ ჩანს ესეთი ბოლოპერიოდში არ ჩანს ბოლოპერი ხა იტალიაში ფეხბურთელი როგორ არ უნახავთ მაგრამ ამ ბოლოპერიოდში თანამედროვეებში ახლა ესეთი ინდივიდუალისტები და თან მოსულს და თან ვაიმე იმას ანგრევს ვაიმე იმან ბურთი არ დაკარგოს და კონშეტევა არ წამოვიდეს ამისიც ეშინი გუშინი ხაზე რომ მიიღო სტერიოტიპები ჯერ ცოცხალია ბუნებრივია და თან ბოლოსკე რომ მიიღო ხაზე ბურთი აი პატარა მონაკოჩი სამკაც როგორ როგორ და რომასთან თამაშს მიძახე როგორ დაუძრა იქიდან გამოიტანა და კიდე ვიღასას მიცა კინაღამ შეაგდებია კი კი მიუხედავად იმისა რომ ამ თამაშში ესე იგი არჩა ახლა აქეთ ფლანგზეც ხო იყო ის ლოსანო და აქეთ ხუჩა იყო ხო ახლა რადგანაც ამ რომას თამაშზე ვლაპარაკობ მე არ ვიცი ხა თქვენ მითხარით თუ არასწორად დამჩაშთაბეჭდილება ლოსანოს მაინც რაღაცა 4-5 მეტრს რაღაც სივრცეს უტოვებდნენ ეს რომელი მსველები და აქეთ ხუჩა მიიღებდა ორი კათეში და ფელზე და ორი და მესამე კიდე დაბლოვაზე იქეთ კი არა მიიღებდა კი არა და უფრო შორსაო რილო ანუ ვინაცლიდან მიიღებას რა ვინაცლიდან მიიღებას ხო აი იყო რამდენიმე შემთხვევა რომ სხვა არჩევანი არ ქონდა რომ ერთი შეხები დაებრუნებინა უცებ რა თამაშებოდა ერთი იქვე რა ანუ აბსოლუტურად გეთახვევ ესე იგი იქით რო გაილაღამ ლოზანო რატო გამოჩნდა ეს ლოზანო იმიტომ გამოჩნდა რომ იქით მას ქონდა სივრცე მთელი ყურადღება კონცენტრაცია იყო აქეთ მარცხენა ფლანგზე ანუ რომას მარჯვენა დაცვის მარჯვენა ფლანგზე და ამ ბიჭს მიეცა ამ მექსიკელ ბიჭს მიეცა სივრცე მასაც მეურვეობდნენ მაგრამ მანძილი უფრო მეტი უფრო დიდი ასაკურველია მე ბუნებრივია მაგრამ ხო შედარებითია ყველაფერი რა ამას ძალიან მჭიდროდ ეთამაშებიან ამის უკვე ისეთ კაცმა ითამაშა რამდენიმე თამაში სულ და უკვე მეტოქე გუნდის წორთნელები სპეციალურად აბსოლუტურად ხა ამაში მე კი არ ვარ დარწმუნებული სადაო არ არის საკამათო არ არის ყველა ვიცით რომ ყველა გუნდის ხა ლოზანოს წინააღმდეგ სათამაშოდ სპეციალურად რა ვინ ემზადება არა და ის ხო არ არის ხა ლოზანოს რაც გადავეკიდე კაცო ე მექსიკის ნაკრებში თამაშობს ანუ არც ერთი ფეხბურთელი ალბათ ოსემენის წინააღმდეგ კი ბატონო მაგრამ სხვა ჩორს დიდი ფეხბურთელი ძალიან კარგი და აი ერთადერთი კაცია ალბათ ამ ბოლო პერიოდში და ძალიან საინტერესო შეფასება ქონდა ილიას აი ამ წერილში და საერთოდ ნებისმიერ წერილში ხა ილიას შემოქმედება ვიტყოდი პირდაპირ სალკე საუბრის თემა გეთახმები და ჩვენ გულსფელად სრულიად და ბედნიერი ვარ რომ მომიწია იმ ილიასთან მუშაობის ბედნიერება მქონდა მასთან ურთიერთობის მეგობრობის იმიტომ რომ აი ეს არის არ ვიცი რა ესე მარტივად ესე ლაღად
ყველა სათქმელი თქვა მე აი განსაკუთრებით იმდენი წერილი მაქვს ზუსტად ეგ არის ყველა სათქმელი რაც აი ზედაპირზე არის რაც ხუჩას დაუბრუნდეთ ხუჩას დაუბრუნდეთ ილიას მოკრძალება ხეთ და ხუჩას დაუბრუნდეთ ხუჩას დაუბრუნდეთ მე მაინც იმას ვიტყვი რომ აი ამ ბავშვთა იმაში რა განვითარება ის ბავშვი კი არ უნდა შეუზღუდოთ ეხლა რო აქ სისტრაფეში რო აკეთებს ამ რაღაცა რასაც ეს აკეთებს ამას აკეთებდა ბავშვობაში ამას აკეთებს მაგის მომყავდა აი მაგაზე მოგვიყევით როგორი ისაცი აი შვილებს ვისაურ მაგაზე ნაკლები თუ იყოს რა აი დაემახსოვრეთ რა გოგა ეს არის პატარა ძმა დიახ რამდენი წლის არის 2110 ანია 11 12 წელს თქვენთან არის ახლა ამას უნდა ჩემთან იყო ახლა ერთი უკვე იქი წავიდნენ და მითხრა შლატერები დაემართა და ჩვენ მოედნები ხო არ ვარ გოდა და მითხრა მოდი ნუ გამომიყვანო აზორ აღარ მოვიყვანო მითხრა აი თუნდა წავიდეთო იქითო ხო სადა იქით უნდა წავიყვანო და კიდე კურნალობა და კიდე ის არ დამჭირდესო და ერთი 3-4 თვეა რაც წამო წაიყვანა ჩემგან თორე ესაც არა ვაფშე არ წავუყვანია ეს ბავშვი მითხრა აი მოვიარეო პროფესიონალი ფეხბურთელიყო და პროფესიონალი მწვრთნელია ბადრეც მამამისი აი შენ რასაც აძლევ ამ ბავშვებს რომ არ უზღუდაო აი ყველა ის მოვიარეო ესე ამიტომ შენგანო ამ ბავშვო მე რა პოზიციაზეა სანა წავიყვანო ისაც წინ თამაშობს თავდასხმაში ის მე შუაში ვათამაშებდი მაგრამ სულ იქიც იწევდა კრაიდან მარცხნივეში ის ხო რამდენი იცი გოლებს იტანდა და აი თამაშიდან არ გამოდიოდა 4-5 ბურთი არ შეეგდო შილოსწა ბატონო ანზორს უნდა ჩაუბაროთ კიდე 1-2 კაცი და აი რას ვიზახი იცი რომ განვითარება კი ესეც კი არ უნდა შეუზღუდოთ არა ვიღაცას უნდა უთხაროს სულ პასი მიცეს რომელსაც ამ რაღაცის ის არ შეუძლია და მარტო ესე ადგილზე არა აი სისტრაფეში ვინც აკეთებს ის სულ იმას ვიზახი ეხლა ერთი მყავს კიდე მაგარი იმასაც სულ უნდა მიდი და აი გუშინ ვათამაშე 2002 წლის დიდებში დიახ ედას გეფიცები არქამდე წნებოდა რები უყო აი არ ვიცი რა აი მან რა როდის არის ეს ეს ბოშა არ უნდა და შეზღუდო ვისაც აქვს გასაგები ეს ეს ვისაც აქვს ეს პოტენცია ის არ უნდა მოახცე ჩარჩოს და აი ის უნდა თავისი ძლიერი მხარე უნდა და აი სახიფათო ასაკი როდის არის გარდატეხის ასაკი დიდები რო და რო მიარტყავს უარტყა არა აქ უნდა ისალო მაგრამ მე მითხარით აი დიდ გუნჩი ფრთოლმა რა უნდა ქნას ხო იმასაც ხო ვერ ეტყვის რომ მიდი აკეთე რაც გინდა სქემა ხონდა დაუჩი სხვა მოთხოვნებია მანდ რა ხდება ელია მე ჩემი აზრით ისა გოგიტა მანდ რა მომენტია ხა უბრალოდ ეს თავისი ძლიერი თვისებები რაც აქვს თამაში შენ 2-3 ჯერ შეიძლება მოგეცეს იმის შანსი ხა რომასთანაც ერთი ჟელინსკისთან ისევ გაითამაშა რა გავიდა და ძველს მოხდა არ მახსოვს ხა ვირმის მოხდა გაისწორა და ისე ძალიან ცოტა ა ის ჭირდება მას ძალიან ცოტა სმოლინგი რო ჩასრიალდა იმას ამბობ ის არა აი შორი და რა და პირველი ხოპირო ტაიმში ხეა ანუ რას ვამბობ რომ როგორც კი მიეცემ ამას იყენებს ეს რატო იმიტომ რომ აი ბავშვობაში აქ ეს ყველაფერი ეს მიღებული გარცობილი და მე უკვე სხვა იგივე თუ გახსოთ პირველ ტურში იყო თუ მეორე ტურში რო გაიტანა შორი და რო დაარტყა შორი და გასული თამაში იყო თუ საღესთან აღარ მახსოვს რომელი თამაში იყო. აი იქაც ძალიან ცოტა დრო ჭირდება მიიღოს, დაამუშავოს და დაარტყას რა. აი იმიტომ არის რომ ესე იგი სხვას აი რაღაც ამის მიასადებით ასრებს. იგივე ეს კედელი რო გაითამაშა ამსტერდამში, ხო? აი იქ ფეხზე ეჯდა ცველი. მაგრამ აი რაღაც ამის მიასადებით დაასრო. აი ეს არის რა, რომ აი თამაშის გამ დიდ თამაში ხო ბუნებრივია ვერ ექნება ის სილაღე რომ გაიგდოს გაიქცეს გაი დაკარგოს არ ჩამოვიდეს დაისვენოს მაგრამ აი ეს 2-3 მომენტი რო ექნება აი იმას გამოიყენებს და აი მაგით იგებს რა რა თქმა უნდა ხა იქ სხვა მოთხოვნებია ბუნებრივია ეგ ხა 2-3 შანსი ვერ გამოიყენებს უკაცრავად აი რო წავიდა ლოკომოტივში მოსკოვს ხო იქ უფრო ნაკლები დრო ქონდა და იმ რაღაცა უზღუდავდნენ, ეთქო არ აძლევდნენ იმ დეთავისუფლებას. რა წავიდა იქ რუბინში? იმან აი დაინახა, შეიძლება ამას უგზალავდნენ იმ რაღაცა სიომის, მაგრამ ხელმძღვანელები და რაღაც. მაგრამ იმან იმდენად ენდო ამ ბიჭს. იმდენად მიცა თავისუფლება. აი რასაც წეღან მიძახდი ბავშვები, არ შეზღუდა რა. დაინახა ამან ამის პოტენციალი, რომ ამას ამის კეთება შეუძლია. ვერა დაანახა იმ წრთნელს თავის ისას რომ შრომის მოყარია
გარეთ არ გავდის ბაზის გარე, სულიქარი და აუნთო მწვანეში უკე და არ წვლი და ეს დიდი ის არის რომ სულ იქით იყედებს. აიმე რომ დავკარგო ახლა არ გამომწვანოს და ვარ. ბანანზო დრიბლინგი დრიბლინგა და ამ ბოლო დროს აკეთებს გადასარევ პასებს. ფაქტობრივად და კან დაბოლოება კაი აქვს მე რა იქ არ არის ესეთი რა ბოდიში ამზე ღორ აი ესეთი ვარიანტი რომ ესენი აი რამდენჯერ იყო ძალიან ბევრი წას არ მასარაზლებენო ხო ჩასო ეს არ აი არ არსებობს დაკვირვები ხარ ქალას იცით რა მე ვერ ეხა ჩვენ სანამ შემოვიდოთ ბატონ აზორის ამბობდა რომ მე ვფიქრობ რომ არაძლევნო აი მე ვფიქრობ რომ არ სარაძლევენ კი არა და უფრო რა მომენტია ისით რომ გუნდი ჯერ არ თამაშობს ამაზე. ხო, ჯერ ლიდერად არ მიიჩნევენ. ხო, აი ესა, ეხლა რონალდო გამოჩნდა თუ არა, რა ფორა ქონდა ეხლა ხუჭასთან როლანდოს. მე აი იმ ხელა დონის ფეხბურთელია უკვე რომ უკვე შეგვიძლია რომ თამამად შევადაროთ რა, ეხლა შეიძლება არა როგორც ფეხბურთელი, პარა ის გზები რაც გაიარეს. აი რონალდოც ხო უნიჭიერესი იყო. რონალდოზე ამ პორტუგალიელი, პორტუგალიელი. აი როგორც კი დაიწყო თამაში იმ წუთში მანჩესტერში გიჟები კიტები დახტნენ, ხო? აი საშნელი ვეშაპები, მაგრამ იქაც ძალიან კომფორტულად იყო იქ. იმიტომ რომ პორტუგალიელი იყო, ნიჭიერი იყო, ვარჯიშზე ხედავდნენ. ეხლა აქ მიუხედავად იმისა, რომ ხუჩამ ბევრი დაამკისა შიგნით გუნდში, მაინც ჯერ გუნდი არ თამაშობს ხუჩაზე. თუმცა ყველა გადასარევოთ იცის აფასებენ რაზე ალაპარაკი. აი ის რომ ჯერ არ თამაშობს ხუჩაზე გუნდი, რა თქმა უნდა იძლევა იმის ჩვენ გვაძლევს ყოველას მაყურებლებს ჩვენ ვინც კომაგობთ ხო და ვინც ვიცით ხუჩას შესაძლებლობები გვაძლევს იმის შეგზნებას რომ ხუჩას რესურსი ბოლომდე არ არის გამოყენებული თამაშის დროს თო კი აი ეს შეგზნება რა ხოლო იმიტომ კი არა რომ თქვა ვიღაცა თუცა შეიძლება იქ როგორც ილია მახსენა რომ იქ შეიძლება დაეთახვა ბატონ აზოს შეიძლება იყოს იქ ეჭვიანობის მომენტის და იქნება ეხა ადამიანია ყველა მიხოთ იმსა რომ შეკრული გუნდია ეხა მოვიდა ეს ბიჭი და ყველაფერი დაანგრე ეხა გუნჩის დაშალა ყველაფერი და იქ ვიღაცას ადგილი წაართვა იქ ვიღაცა დაბოგო იქ ვიღაცაზე უფრო მეტად გამოჩნდა კორიერე დელა სპორტში ყოველი თამაშის მერე ასახელებენ შეხვედრის ორ საუკეთესო ფეხბურთელს და ორს ვინც იმედი გაასრულა რა ტოპ ენ ფლოპ საინტერესო. ხო, გუშინდელი თამაშის მერე ტოპებში დაასახელეს ოსიმე, გუშინდელი და ისე ვიმეორე, ეხლა ეს ადამიანმა შეიძლება ეს გადაცემა ნახოს ნებისმიერ დღეს, ამიტომ ვიმეორე რომასთან თამაშია ლაბარაკი. ტოპებში დაასახელეს ოსიმენი და ლოსანო. და ფლოპებში დაასახელეს ეს ტამი აბრაამი და ხვიჩა კვარაცხელია. და ხვიჩა კვარაცხელიაზე დაწერეს რომ ესე იგი ისე როგორც მას შევია ვერ ითამაშა, იმიტომ რომ ორი კაცი იყო ისა რა ქვია, ესე იგი ორ კაცს მარწუხებში ყავდა პლუს აი ეს მომენტი. თანაგუნდელები პასს არაძლევდნენ. გასაგები. კორიერო დელო სპორტმა და მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ხვიჩას დანაშაული ასე ვთქვათ უფრო ნაკლებადაა. აი მაგის გამიდოდა სწორედ რა. აი ლოსანო დაასახელეს მეორე საუკეთესო, ხო ოსიმენის? კი, კი ოსიმენის. აი ლოსანო მადლობა უნდა უთხრას ხვიჩას. თელი დატვირთვა იყო ამაზე და ეხლა ეს ერთი მომენტი. ეხლა მეორე. ხვიჩა მისი აწია თამასა, რომ თუ არ გაიწყინა ყველა თამაში ისე თუ არ დაახურდავა ის, როგორც დაახურდავა პირველ თამაშებში და მე ის უკვე იმხელა მოლოდინია, რომ იმედგაცრუებასაც კი ითვლება თუ გაზრდება რა. და ერთი მომენტია არმას კიდე ადამიანის მეხსიერება როგორ არის მოწყობილი, როდესაც თქვა ვიღაცა დიდი ფეხბურთელია, გადის წლები და ჩვენ გონია, რომ ის ადამიანი ყველა თამაშს გენიალურად ატარებს. ამ დროს ეგრე სადღო ისე უნდა იყოს. ხვიჩა არა ისა, ხვიჩა შენ გეწერა დღეს თუ არ ვწები რომ Facebook-ში მეწერა. ხვიჩას გადა მარადონასავით, მარადონასავით ყველა თამაში მარადონას არ უთამაშია ხო და ხვიჩას მარადონასავით. მარადონას არ. ხო, რა ისე სხვათა შორის აი ეს რომ გაიტყვა გახსოვთ, ნოტარდუნბაზე საქს ბასაზე. და ნახე თუ დაგლეჯაო, ბასამო, ორი კაცი გაიტყვა იქეთო. თუ გასულ დიდი მაქვს ზიან გამიშია ეგეთი პასაჟი, რომ ბასამო დაგლეჯაო დღესო, ორი კაცი გაიტყვაო. ანუ ეს ბურთი არ მიუღია, უბრალოდ გაიტყვა ორი კაცი და აქეთ გასცდა სივრცე თავისი თანაგუნდელებისთვის და რაღაც აი მსგავსი რაღაცა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ კონკრეტულ რომასთან თამაშზე, რომ ეს ხალხი გაიტყვა თავის პლანკზე და აქეთ გასცდა სივრცე. დააბა, ვიტყოდი დააბა. დააბა, ორი კაცი აქეთ ნამდვილად დაბულიყო. რა მინდა ისე ბატონო აზო, მესხის ფინტი გააკეთოს ერთი იქ გადარიო და გაუკეთებია ოდეს მე. არ დაგვერები რა ვიცი. ამის წინა თამაში გააკეთა ისაიც რომ რო ვერ მოატყუა, მაგრამ რო იმან რა ქვია, ამ წინა თამაში ბოლონიასთან
ახლა როგორ გავაკეთო ის მოძრაობა? ბურთი გვაქვს არმაზეს. ისე გააკეთა, აი ესე იგი რომ აჩვენებ რომ იქეთ მიგაკ და ბოლო მომენტში რომ წვერით აქე წამოიღებ, რა მიუხვდა ეს წველი კარგად. რონალდინიო რო აკეთებდა. რონალდინიო რო აკეთებდა. კი, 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 ზუსტად, ხო? აი მაგარია, ნუ არ ვიცი, არაჩვეულებრივი ბიჭი არა. თან ძალიან ისეთი უხეში თამაში იყო, უხეში. ძალიან ძიმეთ ყველა თამაში. მომწევად ძალით რა რაღაცას იწევდნენ რაღაც ეს ყითელი მიეცენდნენ რაღაც რა ეხა ცხადია სრულიად აშკარა იყო რომ მაურინიო და მთელი რომი მთელ საშიშროებას ელოდა აქედან რა და იყო აქედან იმიტომ იყო ამდენი მე ესე ეფშვიტინოს ესე გავიცე წინ და უკან ერბინოს ლოსანოს რა ვიცი ხა ამდენ თამაში არ მინახავს. თუმცა აქტიური ბიჭი. მარტო ამ თამაშზეც რო არ ჩავიციკლოთ, ეხლა 11 ტურია ჩატარებული ამ მომენტისთვის, როცა ამ გადაცემას ვიწერთ და 7 გოლია გატანილი და საგოლ რამდენი საგოლე პასია გაღამა. 6 საგოლე, 5 თუ 6 პასი და ამავდრო 3 პენალტი. და 3 პენალტი აქვს და რამდენი ყვითელი აქვს კიდე. მეტო საკიდებო. მეტო თამაზე რამდენი აქვს. თამაში იყო ორი გამოაცვლევინა. კი, კი, აშენიათ რომ მერე. ანუ სტატისტიკურად შეგვიძლია ვთქვათ რომ თითო თამაში მინიმუმ ერთი მინიმუმ ერთი ან გოლი ან პასი ან აკეთებული პენალტი ან სულ მცირე სულ მცირე მეტოქისთვის ყვითელი ბარათი აქვს ამას გაკეთებული ამ ის ძალიან შედეგიანი წეგან მე რას თქვი აი მე ყურების დროს მე ჯერ მომისმენია იმ წვნელის კივილი კვარა აი ხა მიმა აი მასო აინძული გიტარა თუ კვარა ყვირის კვარა კი კი არადრო ფათაშოვის ამ რობასთან თამაშის წინ ჟოზეს პრეს კონფერენციაზე ქართველი ჟურნალისტი იყო სალომე სალომე ხარატიშვილი და დაუსვა კვარაზე დაუსვა კითხვა და რამე გაქვს მოფიქრებული კვარას წინ აღდგო და ჟოზე პასუხობს რომ რა ვიცი არ ვიცი ფეხი უნდა დაუდო ალბათ ხო ხო, გასწორა თუ პასუხი ჟოზე, მე ხა ჟოზე ვერ ეტყოდა, ეხა სალომეს ხო ვერ ეტყოდა. რასაკვირველია. აქედან ამას დავაყენებ. ანუ ეს ფეხი უნდა თავდოს აბსოლუტურად სწორი პასუხი გასცა. დაგმოანდო, გარდა იმისა, რომ აი თავისუფლებას აძლევდით და ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ესე წაახალისეთ ბავშვობიდან. აი რას ასწავლიდით პირველ აი წლებში უფრო თქვენ აი რას აქცევდით ყურადღებას, რაზე უსვამდით? აი ძირითადად ჩვენი სკოლაც, აი მე и გავიზარდე რა დიდი მიშა იყო ჩემი წვნელი და პირველი გამოშვება ავაზელივა აჰა და ჩვენი სკოლა ავაზა განთქმული იყო თავიდანვე ტექნიკური ფეხბურთელები კი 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 და ჩვენც ახლა მე იქავარ გაზრდილი და 35 წელი ეგ მუშაობდა ჩემი პრინციპიზა ჩემისაც ის არის რომ ტექნიკურები იყვნენ და ბურთან აი შენობით იყვნენ ასე ვთქვა და უფრო მეტი აქცენტი მიიღო თამაში. მეტი აქცენტი ამ ბურთის კონტროლზე და ამ რაღაცებზე გადაგვაქრო ტექნიკურები იყვნენ და რაღაც. და ყველა აი ახლა რომ ნახოთ ჩემი ასაკის ბავშვები და ისინი ვინც ამყავს ახლა და ეს გუნდები სულ ეგრე თამაშობენ სულ ყველა. დე. უერთი 10 თაობა მყავს გაზრდილი თუ არ ვცდები. თქვენი გაზრდილი ფეხბურთელებიდან აი ვინ იცის ისინი? აი უფროსები იყვნენ ჩემთან. წერეთელი მამუკა 79-იანები იყვნენ აქსენტი გილაურის ირანში თამაშობდა აქაც ითამაშა ის თამაშები აი ეს 80-იანები გრიგოლ დოლიძე როა ეგ ჩემთან იყო ესენი სულ ყველა თითქმის აი 6-7 წლიდან ბოლომდე სულ ჩემთან იყვნენ ეს კობახიძე ეს რიჟა ჩირიკაშვილი ეს თაობა 87-იანები ძალიან იჭიერი იყვნენ. ერთი 7-მა 8 ბავშვმა ითამაშა. აი ამ დონეს ხორბუაშვილები იყვნენ, ტყუპები, გორელები. აი ეს 87-იანები იყვნენ ესენი. ნოდარ მაჭავარიანი საბურთალ იმაში თამაშობდა ხოლმე. რა ქვია, თბილისიდან დაიწყო და გუდაისის ტორპედოში და იმაშიც აქ ნათამაშებდა. ანუ თქვენ თვითონ პირველი გამოსვლა. აი თემურა კი, თემური ვოლკოვი. კი ბატონო. ისა ჩემთან იყო. ან თქვენ რომ წლიანი ხართ? მე 55. აა 55. კარგი, ერთ საკითხს შევეხები ისე ჩემი ინსპირაციის გარო დღეს არის ილია ბაბუნაშვილი და მისი ბლოგები. თუ ხიჭა ბარათია გასწავლის. ხიჭა არის შენი ინსპირაცია და მე ჩემი ინსპირაცია. შენ რო ხიჭაზე მე შეხარჩე ინსპირაცია. ეს ინსპირაციის წყარო არის. აი ყური ასეთი რაღაც გიწერია. ამ ბოლო დროს ყური მოუკარი. ევროპაში ისეთ ეფექტს როგორიც ხიჭა მოახთინა ძველი ქართველი ვარსკვლავებიდან ვერავინ მოახთენდაო. აი ამაზე შეგვიძლია რამე ვთქვათ. იცი რა არის? ამის მარტივი პასუხია ის რომ იმათ ძველი თაობის ვარსკვლავებს
არ ქონდათ ეს გასაკანი არ ქონდათ გასულა არ ქონდათ ვერ ხედავდნენ ტელევიზორი არ იყო ეს პირდაპირი რეპორტაჟები არ იყო ლაივ სტრიმები არ იყო და ასეთი ასე მე კიდე ვერ დავიჯერებ მიუხედავად იმისა რომ ჩათვალეთ რომ ხვიჩა კვარაცხელიას თაყვანის ცემელი ვარ და ასე ვიქნები ბოლომდე ხა ბატონიანზორი დამეთახმება ვერ დავიჯერებ რომ ხა დიდი მიშა მესხი ჩასულიყო ეგ სადღაც ევროპაში რომელიმე ევროპის გუნდში აეყვანათ და იქ ეფექტივ ვერ მოეხტინა და ვარშავი არ გამხდარიყო ხო აბსოლუტურად გამორიცხულია რა უბრალოდ არ გაუმართლათ იმ თაობას არ გაუმართლათ არ გაუმართლათ თუმცა ილია მე ვიტყოდი რომ აი ხვიჩა კვარაცხელიას აქვს მიხოთ იმისა რომ ორი ხელით ვეთანხმები ხა იმა ხა მიშა მესხი რომ მოახტენდა ეგ ფუროს მოახტენდა და თავები დაატრიალებდა ბერებას ცოტანი ძალიან ცოტა შეგვიძლია ვთქვა რომ აი ხვიჩას მსგავს ეფექტს მე არ ვიცი თან ამ აი დაწቀბული არ არის პირველი 15 თამაში 20 რამე თამაში აქვს ჩატარებული 11 ჩემპიონატის 11 და 4 ლიგის 15 თამაში აქვს ჩატარებული და მე არ ვიცი მე სხვა არც ერთ ფეხბურთელი არ მახსენდება რომ რა თქმა უნდა ეხა ჩვენ დიდარი ქართული ფეხბურთი დიდარია რა ისეთ სახელებით დიდი ვარსკვლავებით მაგრამ მე ვფიქრობ რომ ხვიჩა კვარაცხელიას აქვს ყველა შანსი რომ ყველა დროის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელი იყოს. ღმერთ მაკნას, მოდი პრაქტიკულად ვთქვათ უკვე, იმიტომ რომ საუკეთ ყველა დროის საუკეთესო ცოტა ესეთი თემაა, იმიტომ რომ საკამათოა. საკამათოა იმიტომ რომ ყველა დროს თავისი გმირი ხავს. არ ვიცი თქმა უნდა. კი რო მოდი ესე ვთქვათ რა, ოქროს ბურთის პირველი ქართველი ლაურეატი გახდა. მე აი ვლოცნებ ამაზე, ვლოცულობ ამაზე, რომ ხვიჩა კვარაცხელია გახდეს პირველი ქართველი ფეხბურთელი, რომელსაც ფრანგ ფუტბოლი გადასცემს ოქროს ბურთს და მე მგონი ყველანაირი ნიჭი რა ვიცი ღმერთმა მას ასეთი დაამაგა მეორე მხრივ ილია რა არის ცით აი მივხვდით იმსა რომ არის აბსოლუტურად რა თქმა უნდა ყველას გვინდა ეს რა თქმა უნდა ამაზე ვლოცნებობ ყველა ამაზე ვლოცულობ ყველა ძველი დრო დაგვებრუნა ხვიჩამ რა ით როგორც ვიყავით რო კვირაში ერთხელ თამაში ქონდა დინამოს და თუ გასვლის თამაში იყო ტელევიზორებთან თუ არა და რადიოსთან ვიყავით მიჯდა სახლის თამაშებზე რა ხდებოდა ну არ ვიცი ხა ახალგაზრდა თაობა საკმაოდ რა თქმა უნდა არახსოვს ეს ხვიჩამ დაგვაბრუნა ამ ერთმა ბიჭმა მოიყვანა ცისკარას ყველა არეძახის რა ზურა ფოცხვერია არაჩეულებრივი ხო ძალიან ზურა ცისკარა კი აი მაყურებლისთვის ვიტყვირო ლაპარაკია სარბიელის გამომცემელს ზურა ფოცხვერიაზე ხვიჩას უამრავი მეცახელი შეარქვეს უკვე ეძახიან კვარადონას კვარავაჯოს რამდენიმე დღის წინ მოვისმინე კვარადინიო და ჩემი აზრით აი ყველაზე ისეთი ძალიან ეფექტური და მომთაღარაც ევროპაში არიციან. დიახ, რას არიციან? აი ესეთი ქართული სახელი სარბიელის გამომცემულმა ზურა ფოცხვერიამ შეარქვა ცისკარა. ვიცით ქართულის ზღაპრიდან ბიჭი რომელმაც ვიღაცა ბორობ ჯადოქარ წყალი წარ გამოსტაცა და ხალხს დაუბრუნა და ну ასე შეგვიძლია ვთქვათ რომ გულშემატკივარს ფეხბურთს უბრუნებს ხო ეს გიორგი იცი რა საინტერესო დეწერა გუშინ ერთ-ერთ იტალიურ გაზეთში წავიკითხე ესე იგი ნეაპოლიო ხვიჩას ფეხტარიო დაგებულიო და საქართველოში თუ ნაპოლი არ თამაშობს ერი მოწყენილიო. აი სწორია, სწორია ახლა. მე ასეთი მას გავაკეთებდი რა, ჩემ ბავშვობაში მე მოვესარი დიდი მიშას. დიახ. აი ფეხბურთ დინამოდან რო წავიდა და მე ლოკომოტივში რო თამაშობდა. აი თან ჩვენი მწვრთნელი იყო რა, თამაშენ იყავი 13-14. და ლოკომოტივზე რო თამაშობდა რა და თამაშობდა მარცხენა ხარეს სავსე იყო ტრიბუნა რა. დამთავრდებოდა მე მეორე ტაიმში იქით რო გადადიოდა ხალხი და იქ ესე იქნება ალბათ იგიძას ყარა საითაც ითამაშებს. არა, აი დავსებულია სასამართლო. ო, არა, რაღაცა ხო კი, დიდი მიშა მე ფეხბურთელობის დროს არ მინახავს, მაგრამ ვეტერანების თამაში შემყავს და ნახი და მაშინაც ეს ხდებოდა უკვე კაცი 40 წლის იყო და ვეტერანებში გამოდიოდა, გადადიოდა. მეორე ტაიმში წამოვიდოდნენ და რაიმე გასროება იყო, როდესაც მეორე ტაიმში ყოფილა 1-2 ჯერ ვეტერანების შეხვედრაში, როდესაც მეორე ტაიმში მიშა აღარ გამოვიდა და ხალხი ტყუილა დაიღუპა, რო დაიღუპა და ის მახსოვს დინამოს სტადიონი სავსე იყო და სულ ყველა ტიროდა. მგონებრივი. ვაფშე სად რა თქმა უნდა. რა ტენდენცია. სხვათა შორის ეს დაკვირვებული ვარ ახლა რომ ეს აღარ არის მოთხოვნილება ბავშვებში მესის და რონალდოს მაისურებზე არის წარმოუდგენელი მოთხოვნილება. აი 77 ნომრიან ძალიან. კი, აი მარტო იტალიაში არა. ხვიჩას თვითონ არ ესმის და არც უნდა ესმოდეს. ის თავისი საქმით უნდა იყოს დაკვირვებული, მაგრამ რამოდენა სოციალურ-კულტურული ეფექტი მოახდინა საქართველოში. იტალიაში რაც ხდება ის იმათი თემაა და ჩვენთან ვამბობ რა.
გააცოცხლო. აი ძალიან კარგია რომ ამაზე არც უნდა იფიქროს, თავისი საქმე უნდა გააკეთოს. ამაზე ჩვენ ვიფიქროთ აკა და ჩვენ შევაფასოთ და ჩვენ ვიხაროთ. ესეთი გაზრდილია და ესეთი ტიპი ამა ნაღდათი რა იქნება. ხო, მაგრამ უზარმაზარი წნეხია ეხლა და წეღა მაგის ხოს ვაპირებდი სწორედ რა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს და ამ მოლოდინებმა არ უნდა გადაწყვას. ეს ბიჭი რა, ეს არის მარგალიტი ქართული ფეხბურთის. Martla gaatsotskhla, martla ertva merzqalma moiqvana gazapkhuli. Ma biznesi gaatsotskhla, ekhla tsava mozdravoba darzmunebuli var, ekhla Napolis tamashebze iseti anshlagi ikneba. Tbilisidan, Sakartvelodan, sva kveqnebidan. Dadia, ekhla ukve vitsi adamianebi, vitsi romdabits median dges kviras miudivart Neapolshi. Arian ukve adamianebi. Ki. Базарзе გაიხსნება ხახო ქართველებს მიაქცევენ ყურადღებას ახლა აქ ხუჩას გარდა გიორგი მამარდაშვილსაც თავისი როლი აქვს ნათამაშები მაგრამ ხუჩამ ახლა საერთოდ ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა გადასარევია რაც ხდება და ეს გაჭრის აუცილებლად ქართველი ფეხბურთელი ძალიან დიდი ხანი დაკარგული იყო ეს აი დღეს ავიკითხე რომ ვალენსია კიდე ერთ ქართველ ფეხბურთელს აკვირდება და ცდილობს აიყვანოს და ნუ ნელ-ნელა ეგ ლოჩოშვილი თამაშობს ახლა ყველა არ არის აუცილებელი რომ მარადონაშია და რონ და მარადონას დონის ფეხბურთელი იყოს და ასე შემდეგ სად არის ერთი ეს გვიყოფოს ხმერთვა ახლა ერთი რამდენიმე ხანში ერთი ორ წელში ალბათ ეს ბავში უკვე იქ დაიწყებს თამაშს ძმაზე მაქვს საუბარი და ერთი ორ სამ წელიწადში ნახე როგორ ალაპარაკებდნენ ქართული ლაუდრუპების ქვეყნები ეს ჩვენი მაგურებისთვის რომ გასაგები იყოს აი რა კომპლექციის ბიჭია მისი ძმა რანაერი ანალოგიური ის არის მაგრამ ეს აი უფრო იმაზეა ახლა ეს ხო რაიდან თამაშობს და სუ აძლევს და შეაგდებინებს რა ეს ფეხბურთელი ეს უფრო ნაგლია რა და სუ კარებზეა დაგეში ანუ შუიდან თამაში შუიდან მარა უფრო იქით იწეს მე მინდოდა რომ სუ შუაში ვაყენებდი მარა მაინც გვერდზე გადიოდა რა კრაიდან მაგრამ აი გოლის შეგდების ის აქვს ჩუწიო ძალიან რა ანუ არანაკლებია ხუჩაზე კი ესე იგი რა кайა ხუჩარი ერთიანი 2001-იანი ეს არის 2010-იანი რა ქვია ბავშვს ამას თორნიკი. თორნიკი არის 2010-იანი ხუჩას ბოლოსკენ რო წავა მე თორნიკი შეგვაშორდა. აი მე ბადნაზე ძალიან როგორ ფიქრობთ ხუჩას ნუ ეხლა გზის დასაწყისშია მაინც აი რათვისებების განვითარებას ურჩევდით? აი რა აქვს ეხლა გასავითარებელი? მაგალითად მე ვფიქრობ რომ აი კორპუსის ჩადგმა უფრო რო არ ვიცი ხა ეს ტრენაჟორებთან არის და რა ვიცი ჩამოყალიბებული ფეხბურთელია და არჩენს ეხლა თვითონ თვითონ ისაკნის გაიყვლევს უკვე გზას გაერკვევა ყველაფერში უკვე მე ვფიქრობ რომ ყველაფერი აქ ეხლა უბრალოდ 2-3 წელი კიდე უნდა რომ საბოლოოდ ეს კონტროლი მასა მოუვიდეს ეხლა ხუჩას 21 წლისა ვერ აკავებდნენ ეხლა 24 25 წლის რო იქნება მე მაგის გამჩერებელი ძნელა წარმოვიდგენია ანუ უფრო მეტი გამოსტილება იმას აქ იგივე ლივერპულთან ეხლა ის ტანი რო ტანის ჩაოდგმაზე თქვი თქვენი რა ეხლა კორპუსი შეეხება ჩვენ დრავერ უკვე თო იგი დგა აქეთ დაეჯა ანუ ძალიან ფიზიკურად ასმა თავითაც ეს პირველი გოლი რო გაიტანა თავით ეხლა რო არავინ არ ელოდებოდა ეხლა ამ ხელაზე რო ვახტა ხო თავით თამაშიც ალბათ შეუძლია გამომდინარე იმისგან რომ მაღალი ბიჭია ალბათ შეუძლია რომ თავის რამაშიც გაცილებით უფრო მაღალ დონეზე აიყვანოს ის ხას გააჩერებენ ნაპოლეში აი კითხვა ეს დიდი გუნდები შვენიერი კითხვა ამ შვენიერი სანში ეწერა და მეორე გადაწერეს იტალიურმა გაზეთებმა რომ Manchester City არის ესე იგი უკვე ძალიან მოწადინებული და Guardiolas ძალიან მოსწონსო ხვიჩაო უკვე ეწერა რომ არის Valencia ხო იქ ეხლა გიოს კინკლაძის ეფექტი მოქმედებს და კიდე ეხლა ქართველი მეორე ქართველი რო დაინახეს გამორჩეული ნიჭით კლად გადაირევნენ ეტყობა გიოს ჩავრთავთო რომ ჩვენთან წამოვიდეს ხო ჩავრთავთო ხო ატლეტიკო არის ინტერესებული რომლის მწვრთნელის შვილიც აგერ ხვიჩას დანაგუნდელია ხო ჩვენს გაზრდება მაგრამ ჩვენას უჩვენა ჩვენას უჩვენა ჩვენ რეალ მადრიდი გვინდა რა თქმა თვითონ რაც უნდა ის გვინდა რა თქმა ჩემი აზრით არ ვიცი ხო მე არ ვარ არც ერთ და ბევრი არის. მოდი ესე ვიტყვი, ჩვენ გვინდა ის გუნდი, რომელსაც ჩავარდენა არ ექნება. არ ექნება ჩავარდა და დახტება ჩემპიონის განმავლობაში. როგორც თავის ჩემპიონატში ასევე იბრძოლებს ჩემპიონთან. რეალ მადრიდი თუ მას ექნება ჩავარდენა არ მინდა. ღმერთმა არ ქნას ეხლა კი აუწყევლი რეალ მადრიდს. არა, რეალს ვერ ექნება. თუ თვითონ უნდა ფიჩასა და ჩემპიონთა ლიგაში ვიცით რომ ვერ ექნება ჩავარდა სო ჩემპიონია. ხო და რა ვიცი, აი
თუმცა ეს ალბათ 1-2 სეზონი მაინც უნდა გაჩერდეს. ხო, ჩემი აზრით ეგეთი არო 1-2 სეზონი. ხო, მithumet es Napoli-ა საჩემპიონო გუნდია. ძალიან ძლიერი გუნდია. საჩემპიონო. იმასაც ვერ ვიტყვით, რომ აი რაღაცა Napoli. ვერ ვიტყვით, ან საჩემპიონო გუნდია. არა, მეტი რა განსაცდელი თამაშობს. იტალიის ჩემპიონატში ერთადერთი დაუმარცხებელი გუნდია 11. ხო, ესპერონული და და წავიკითხე, ნუ საქართველოსიც ამბობენ ამას, მაგრამ იტალიური პრესის მიმოხილვაშიც იყო, რომ აი ხო არის ულაპარაკი, რომ სპალეტის ეხერხება ეს პრესეზონი კარგად, მე გუნდი იწყებს მაგრა ძალიან პირველ თამაშებს და მე სპალეტის გუნდებს აქვს ჩავარდნა, ასე ხდებოდაო ისტორიულადო და ერთადერთი სადაც არ ქონდა ჩავარდნაო იყო რუსეთში, სადაც პირიქით იყო მაშინ ჩემპიონატი, ანუ გაზაფხული შემოდგომა, მაშინ როდესაც ზამთარში პრესეზონი ქონდა ზამთარში და არა ზაფხულზე რა. ხო და ახლა მსოფლიო ჩემპიონატი მოდის. სოფლიო ჩემპიონატი, რომელშიც არ მიდიან იტალიელი ფეხბურთელები, ანუ ნაპოლი ფაქტიურად მთელი შემადგენლობით მიდის მორებზე. შეკრებაზე წავა, იქიდან წავლენ ოსიმენი, წავა ისა, რა ქვია, ანგისა, ოსიმენი, ანგისა და ჟელინსკი, მე მგონი მეტი არც არავინ არა, შეიძლება ახლა ვიგასა. ექსიკა არ არის? აი არ მახსოვს, ხო და დავწევს. ხო. ანუ მთელი გუნდი წავა ისევ პრესეზონზე და თუ ეს სეზონის წინაშეკრება ასე კარგად ეხერხება, ამგაც შეუძლია იანვრიდან თავიდან დაიცვას ესეთივე ძალით. კი, კი, არა ჩვეულ ძალიან დაბალანსებული გუნდია. ისეთი, ხო? არა ჩვეულებრივად, ხო, ღიქს კამია, გრძელი, ხო, ჩვენ ხო, მე როცა რატოცulis თავიდან რო, ხო, იქ ხალხი ზის, კაცო. ვის რომელსაც ამბიცია აქვს, მე ამას არ უნდა რო ის ხალხი სულ მუდმივად სკამზე ეჭდეს, რომ мотиваცია დაკარგოს. აგეიმან გადაიღო სურათი დადო, ჩემი პირველი სიყვარულიო სკამიო. სკამზე ხო? ხო. ანუ ამ ყველაფერს ახლა ჩვენ ხო ელმას ხო? ამას ყველაფერს ამხელა ის რასპადორები, ნაკრების ხალხია და სკამზე ხედავს. რას ლაპარაკობ? ხო და ახლა ეს თუ გამოცვალა 15-25 თადრე ახლა ამის ამაზე რომ იყო ეს ვაიუშველებელი ატეხილი მე მგონია. სხვათაშორის მაპატია არმასა ისე ძალიან ცუდად მხვდებოდა თვალში ქართველი გულშემატკივრების რაღაც ერთი მცირე ნაწილის ესეთი ალბათ ზღარგადასული აქტიურობა ნაპოლის გვერდზე. როდესაც მიდიოდა ეს გაუთავებელი ლანძღვაგინება, რომ როგორ გაბედა სპალეტიმ და იქ 10 წუთით ადრე შეცვალა, როგორ გაბედა ვიღაცამ და იქ პენალტი არ დაარტყმევინა, როგორ გაბედა ვიღაცამ და აი ძალიან ისეთ უსიამოვნო სანახავი იყო და ალბათ ეგეც ჩვენი მისია ვთქვათ რომ ის არის რომ ხელი არ შეუშალოთ ამ ბიჭს და უფრო არგანულად შევხნ ამ ბიჭის წინააღმდეგ ვიღაცა ადამიანს ბოლოს და ბოლოს ნეაპოლში თუ სხვაგან ყველგან ადამიანები ვართ ყველგან რაღაცა წინს ეხლა ვიღაცის გამო მაგინეს და ლანძღეს მერე გაუბრაზდები ხო ამ ქართულ ლანძღვაგინებს ხო კითხულობთ ვიღაცა იქაც ხო კითხულობთ კი მერე ეხლა უკვე თავისით Facebook-ს ეს თარგმნის ის ხო აქვს ფუნქცია და არ არის საჭირო ნამდვილად გეთახმები გოგიტა რა შეიძლება ეხა ისეთი რაღაცების რომ იყოს ეხა კიდე გავიგებდი ახსნა მაინც არის გამართლება არ ექნებოდა მაგრამ გავიგებდით რომ რაღაც რო იყოს მართლა რომ ვიღაცა ვინმეს რაღაცას ერჩოდეს და უყვართ გიждებიან სპალეტიც ეხა ხედავთ ჩვენ როგორი დამოკიდებულება აქვს გუნჩი ბიჭები როგორ აქებენ გინდა ოსიმენი და გინდა რა ვიცი ვინც ყველა ისეთი როგორ ისმისა მე ბაკურებელს როგორ უყვარს და ამიტომ ეხა რაღაც ზედმეტი ისინი რა თქმა უნდა კითხულობს გეთახმებით რა ეხა რა თქმა უნდა და ჩანს და არმაზ როგორ ფიქრობ ვისთან აქვს ყველაზე ვისთან გამონახა საერთო ენა თანაგუნდელებიდან მინდოზე მე ფიქრობ რომ ჟელინსკისთან არის კარგად შეთამაშებული რა აი რამდენჯერმე ისე გაკეთებული თუმცა ხანდახან ხედავ რომ ჟელინსკი შეუძლია უფრო ხშირად ათამაშოს ხუჭა და აი თუ მივხვდით იმისა რომ აი როგორც ფეხბურთელებს ერთმანეთის ძალიან კარგად ესმით მაინც ფიქრობ რომ შეიძლება ჟელინსკისაც აქვს კიდე არ მინდა ხა რაღაც თეორიებში შევიდა თქო რა რაღაცა შეიძლება აქვს იმასაც რაღაც ეჭიანობის მომენტი იმიტომ რომ აი ხვიჩამდე აი ერთადერთი ეგ იყო ალბათ ყველაზე გამორჩეული ვისაც ეს თრევა შეეძლო პასი შეეძლო კედელი კარგად გათამაშება ხი გრასპადორისაც რა კარგი პასი დაუდო ხო უდაოდ ნიჭიერი ბიჭია კაი ბიჭია და მე ვფიქრობ რომ სხვათაშორის არ არის შეთამაშებული როგორც ასეთი ოსიმენთან მე რასაც უყურებ, მაგრამ როდესაც ოსიმენი მინდორზეა, ყურადღება თავის ცოტა ხვიჩა სივრცე იდეაში უნდა გაუფართოვდეს სივრცე, იმიტომ რომ ოსიმენსაც ძალიან დიდი ყურადღება ოსიმენზე. მაგრამ ახლა ეს ამ თამაში არ იყო, ვერ ვნახეთ ჩვენი რომასთან თამაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ოსიმენი რასპადორი როცა არის მინდორზე ხუჩას უფრო შეიძლება გაუჭედას მიუხედავად იმისა რომ რასპადორისთან ალბათ უფრო გაითამაშე უფრო მიცემ უფრო გაეხსნები უფრო მოელი მისგან პას
რავიც ახლა ესე კიდე მგონი არ უცი შეიძლება ვწდები რომ ოდესაც მარიო როი არის ხვიჩას თითქოს რაღაცა უფრო შეიძლება ჩვენ გვწინს რომ ყველა პას ხვიჩას არაძლევს მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა უფრო ხელსაყრელი სიტუაცია ექნება ხოლმე თავის პლანზე ვიდრე ოდესაც არ არის როცა როცა ოლივერატო დგას ხო ხო აი რა ვიცი ხა მარიო როი უფრო მიხოთ იმისა რომ პრეტენზიები იყოს რომ ხვიჩას არაძლევს პას არაძლევს მე გაეკანა და აი Milan Italo ხო როგორ დაიწყო ხვიჩას აქციას ძალიან მომწონს ისიც რომ ხვიჩა აი არ ეპუება რა ვიღაცა რომ რაღაცას თავხედობს აი გუშინაც გუშინ რა ისე რომასთან შეხვედრაში გუშინაც იყო ესეთი მომენტი რომ ვინ იყო ხო ვიღაც გაეკაჩა თუნდაც ხო გაეკაჩა რა ეს რა არის სად მიღებული ეს შესაშინებლად თუ რა იმანაც ხო აიაქსანაც იყო ეგეთი ხო მე ის კლასი ალბათ აშენებს ეხა ის პენალისტი სპეციალურად გაუკეთა რომ წყობიდან გამოიყვანოს კლაესენმა რა ეგ არტყა იქ რო ეგ უნდა რო აქ ამას გამოიყვანოს გაბრაზდეს სხვაგან წაიყვანოს ხო რაღაცაზე რო ე ძალიან აი ხო ისე რა ვიცი ხა თქვენი წვლილი არის ეხა რა თქმა უნდა რა ბატონაზო მე ვფიქრობ რომ ამ ბიჭს ეხა ბუნებრივადაც არა ეგ ადვილის რთული ბავშვი არ იქნება მაგრამ ბუნებრივადაც უნდა ხდეს რა მაგას ვამბობ არის რაღაცა რასაც ეხა აი ნაგლობას რასაც უნდა საფეხურთ აი თავხედობას დავარქვათ ასე ვერ ისწავლიო რაღაც ბუნებით უნდა იყოს ხო რა თქმა უნდა ძალიან დალაგე ბატონი არმაზის იძახა ეხლა იქ ზელენსკიზე რო იძახდა რა შეიძლება რაღაცა ის ამაზე ხო ვერ იტყვი მაგას ხო არ არის აი ჟარნია და აი არა და აი ეხლა ვიღაც 12-დან იქ ერთი თუ მიცემდა იმან რომ მიცა შეაგდებინა კი. დაარტყავდა ეგრევე კარებში. 20 მენიყობილ დაარტყავდა ეგრევე, არ მიცემდა. ხო, არა, მაგასაც ვერ და ანუ სრულყო ფეხს აფეხბურთო თვალსაზრისით და მენტალურადაც, რა ვიცი, აი ვერ ხედავ. თან შვიდია რა. აი, ეგ არის ძალიან თამაში სიმაში. აი, სახეზე ვერ შეატყობ, რომ რაღაც ისეთია. და აი მე აი ვერ იმას შვები, აი ვერ ხედა, ვერავის, ანაირად რო თამაშობდეს. აი ინტელიგენტი ვით არის მოედანზე ბურთით როა ეს სულხანაირი სანახავი კიდე არისტოკრატულა თამაშობს ან რომასთან თამაშის წინ CBS სპორტზე არის ასეთი არხი სამი წამყვანი თამაშის წინ არჩევდა ნუ რა შეიძლება მომხდარიყო რომასა და ნაპოლის შეხვედრაში და შეადარეს ერთმანეთს ლეაო როყავს იმას მილანს და ხუჩა კვარაცხელია და ნუ ჯერჯერობითო ვინაიდან მაინც ხუჩასო ძალიან ცოტა აქ ნათამაშებიო ანუ მართლა 12-14 თამაში არაფერი არ არის მაინც ამიტომ ალბათო ამ წუთას ლეაო გვირჩევნიაო მაგრამ თუ ასე გაგძელდაო მერე უკვე ხუჩას დავაყენებთ უფრო წინ აი ასეთი იყო რაღაც სამი იტალიელი ექსპერტი მესამე სეზონს ატარებს გონი ლეაო ანუ ორი სრული სეზონი აქვს გონი ჩატარებული ხო ბუნებრივია მას აქ რამდენი თამაში ხო 12 თამაში და სად ხო და ხო ანუ ისე რა კარგია ხალხო რუსეთიდან რო წამოვიდა ხა შანსი არ ქონდა რო ეგ ევროპაში არა ასაპარაგო აი კაფექსებაც არ მიდგა. არა, ყველანაირად გიხარო და ჩვენ. მაგრამ ალბათ ბატონიანზოვი დამეცახება რომ სლუცკის უნდა ახსენოთ. თამაშავდა და უცხო. კი, მაგრამ შანსი არ ქონდა რომ ევროპა აი ლაპარაკები და რუსეთის ჩემპიონატში მოთამაშეთ. არა, უკვე რა თქმა უნდა, ასაბარო გინდა წმინდა საფეხბურთო თვალსაზრისით, გინდა საერთოდ მარკეტინგის თვალსაზრისით, რა საკურველია ხა რა შედარება სადღაც იმაში რომ თამაშობ გაყინულ სადღაც ნახევრად და ციმბირში და სად იქ რო ხარ რა თქმა უნდა ახლა დაბოლოს ნაკრებში ცოტა თამაშობდნენ ამის ის არის მარცხნიდან დე არა აყენებდნენ არ აყენებდნენ თო ათამაშებდნენ მარჯვნივ და ათამაშე რა ახლა სულ ვიღაც ის გაუჩვი რა თამაშობს ათამაშე რა ისე ნაკრებისადმი ეს ინტერესი როგორ გაიზარდა რა თითქოს ახლა საქართველოს ნაკრებისადმი ის უნდა არსებობდეს ეს გამორჩეული ყურადღება, მაგრამ თქვათ იგივე გიბრალტართან გადაჭედილი სტადიონი, ეს ცალკე მე მგონი მაინც ხვიჩას დამსახურებაც არის, არა მხოლოდ იმისი რომ საქართველოს ნაკრებია. ხვიჩას დამსახურება მეტწილად ეს არის ძირითადად. რაღაც დარწმუნებული ვარ, ეს რო ყოფილიყო მაკედონიას, რაღა მაშინ დაემართა ეს კოვიდი. კოვიდი როჭი. ყველას გჯერა რომ რო ყოფილიყო ამ. სუსვანაერად იქნებოდა რა. აი ახლა მაკედონიასთან ბოლო შეხვედრა რო იყო, მაშინდელი კი არა, აი ახლა ბოლო შეხვედრა რო იყო. ესე იგი ბილეთები რომ გამოიტანეს გასაყიდად
იმ საღამოს 6 საათზე 7 საათზე უკვე აღარ ასერტიბილეთ ბორჩა თელი სტადიონის შვენიერია ხალხო რა კარგია ერთ დღეში გაიყიდა ამხელა 60000-მდე ეტევა მე მგონი ახლა ეს ისაა ხო რასაი თქვენ ჩემზე მეტად გახსოვთ თქვენი წარსული წლებიდან როდესაც ბილეთები ყოველთვის იყო პრობლემატური იცი როგორ იყო ისეთ თამაშებში რო თქვა თბილისის დინამო პახტაკორი ან თბილისის დინამო და რაღაც ეს შედარებით მე გაიგე ან ვიღაცა ხო იყო აი ნუ აი 50000-მდე შემცირებულიყო აი 40000-მდე დასწრება ხო მაგრამ 40-50-ის დღევანდელი 40-50 ბევრი გუნდისთვის ბევრი წამყვანი გუნდისთვის ბევრი ევროპული წამყვანი გუნდისთვის იოცნებს 40000-ები არამრავი იოცნებს აკლები არ მახსოვს არავისთან და ისიც იყო холод ай августоში იყო ხოლმე აი 80-იანების პერიოდი რო იყო თვითონ როლა კლუბის გარდა დანარჩენები ყველანი იოცნებებენ 40000 კაცი მყავდეს ყველა თამაშზეო აი ძალიან ბევრია დინამო ასე იყო და აი ხლა ხვიჩას დამსახურება და ну მისი თანაგუნდელებისაც რასაკვირველია ხლა მე წვანე და ლურჯი იყო აღმოსავლეთი იყო ლურჯი და წვანე იყო ბილეთები დასავლეთ ტრიბუნის და ესე მახსოვს რომ წითელი იყო ესე წითელი ჩილო ტრიბუნა და ყავისფერი იყო სამხრეთი და სხვა იყო წითელი და ის არა მაგრამ აი თუ ამოიღებდი ესე გაშლიდი და დაანახებდი ვიღაცასო ოთხი ბილეთი მაქვს ეტყოდი წვანეს გეცეკ შურის თვალი დაგდანდა და თამაშის დღეს ტროლეიბუსებიდან და ავტობუსებიდან ქრებოდა ბილეთების ბილეთების რომ ხალხი ისროდა გოლზე ესე იგი გოლზე მისვლა და გაიშლებოდა ხოლმე ალბათ ახლა ცოტა რთული აღსაქმელია ბავშვებისთვის რას ნიშნავს ეს ავტობუსიდან ბილეთების როლონის მოპარვა იმიტომ რომ ყველაფერი ხო ელექტრონულ სისტემაზე აღარ არსებობს აი ეს ბილეთი აღარ არსებობს და მე ვიყავი დინამო ვერდერის თამაშზე დახატული ბილეთით ვიყავი შეყარული მე და ჩემი ძმაკაცი მიშა შევიპარეთ კლასელმა დაგვიხატა ბილეთი მაშინ ხო ის იყო რაღაც ორფეროვანი ბილეთი იყო ზა უმარტივესი დიზაინის და ერთი ბილეთი ნაღდი გქონდა და მეორე გქონდა დახატული და ეს ზემოდან დავადე დახატული აი არასოდეს ბილეთი და და ასე ამაფარი არ და ისე შევედით ვერდერის არასოდეს არ გქონია აი რა ჭკვიანური მოფიქრება იმიტომ რომ იფხელა პრობლემა იყო ახლა ეგ ახლა ისეთი რამე თქვი ახლა ახლა რო კეთდებოდეს აი ესე დაგვაბრუნა ხვიჩა კვარაცხელია დაგვაბრუნა ისე რომ უკვე ვიხსენებთ ისე ტროლეიბუსის ბილეთების როლამის გაგვახსენდა და რაღაცა დეტალები 200 მანეთი მანეთი იყო გადამყიდველებთან ხო არა არა თავსხმა წვიმა იყო და გადაჭედილი სტადიონი ერთმა კაცმა თქვა მაშინ ლივერპულთან იყო მგონი თამაში გვერდზე კაცი იჯდა და იმდენი ვისხედით რომ ყველა ვერ იჯდა ზოგი ესე მოწამწონა ნეტა ჩვენებმა გოლი გაიტანა თქვენი წამოხტომა და ჩემი და ისტორია მაგრამ ხარ ჩეულებრივი ამბავი იყო ჩეულებრივი ხერხი იყო ტრიუკი ესეთი რომ ესე ჭკვიანი ხალხი გოლზე არ დგებოდა ესე გასწორდებოდა მე რა იყო პრობლემა რომ ხოლმე შეკი ჩაიციე დავაზუსტოთ მაშინ არ იყო ინდივიდუალური სკამები ესე ინდივიდუალური სკამები იყო დიახ აი რამდენი რაღაცა გავეხსენეთ არა და ეს ყველაფერი არის ხვიჩა კვარაცხელი და დაგვაბრუნეთ ბავშვობაში დაგვაბრუნეთ ცისკარამ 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 დაგვაბრუნა ბავშვობაში და ესეც ის არის რა უკვე ეს მესის და რონალდოს და იმებს მეტად უკვე ლაპარაკობენ ეს პატარა ბავშვები რაც არის ძალიან ლაპარაკობენ ქართულ ფეხბურთელზე იდევ ერთი უზარმაზარი პლუს იდევ ერთი დიდი უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს გააკეთა იმიტომ რომ აი ჩვენ ხო სულ იმას მოვთქვამდით ხოლმე განსაკუთრებით ის თაობა გოგიტა ვისაც ვინც მოვესწარით რა ამ ყველაფერს ახლა მე მიშას თამაშს და სლავას თამაშს არ მოსრები ვარ მაგრამ ნუ შემდეგი თაობა უკვე მომიწია რა კარგად უყურე რა თქმა უნდა და აი სულ იმაზე ვიყავთ რომ გვეცოდებოდნენ ესენი რომ ფეხბურთი ამათ არ უნახავთ სტადიონის აი ეს სიამაყე არ განუცდიათ რაღაცა ეროვნული რო იქ მოსკოვის დინამოს თუ ცსკას თუ სპარტაკს რო წააქცევდით 11 ქართველი რო 11 რუს რო უგებდა ჩვენ რეგისტებს ვენაცვალე რომ იმათ მაინც ეს ანახის ამბავშებს ხო და აი ეხლა აი ეს რაღაცა ის რაღაც ვიღაცეებით აღფრთოვნება მორჩა იმ შენ ყავს შენი ყავს ვისიც შეიძლება იამაყო ვისაც შეიძლება მიბაძო აი ვინც შეიძლება რომ გაგახაროს და ვინც ვისაც არავისი არ ეშინია დაუყენა კვარაცხელიას ვინც გინდა იყოს აი როგორც აი ამიტომ არმაზ მე არ ვეთანხმები იმას რომ აი ხლა კენჭისყრა რო იყო ევროპის ჩემპიონატის ხო
Xozliyer gunchi moqtis, nu fakti ekhla ar aris. Aravisis ar unda gveshinodes, katsa. Khvichasi eshinodet ikh. Chven ar unda gveshinodes. Kho, zalyan ar momeçona kharisxi bolo ori tamashis Ilya absoluturat gutspelat unda rato ar unda. Sheuzlebeli iqo imis moçamneba da sakartvelos nakveba bolo ori tamashi kargad veri tamasha tamashis kharisxis. Kho da rat chven ekh namdvilat ekh. Onda dairazmo biçebi da rogorc çuen kul şematkevrebi tu jurnalistebi tu vinc sa. Qol shemtkhovashi ekhla chuen unda davivichqot ara, batno anzor ro ikidanats agva gasasuleli rakvia erta ligidan imas davanebot tavi erti tslit arts gavixsenot da ayager miwatsve tam bolo is ori tamashi tsetqov am shedegze o is iqo da vayns kho ragats kho shemotilebi iqo. Kho aruts ekh shin trakhteba gunchi rogor situatsia, mara ki ek momenti ikneboda kho nu ცოტა შეიძლება რა წაეღოთ რაღაც შემთხვევით არ შეიძლება ცოტა გადაჭარბებულიც იყო თვითშეფასება. ხო, მე წეგრებობ. ყოველ შემთხვევაში უნდა ვიბრძოლოთ რა, იყოს ის ნორვეგია თუ ესპანეთია თუ შოტლანდია თუ ვინც არის, ჩვენი ვიბრძოლოთ რა. იგივე ის გუნდებია, რომლებიც იქ თამაშობდნენ შარშან წინ და ჩვენი ევროპის ჩემპიონატიც არის რა, იმ გუნდებს რო ესპანეთს რო ეთამაშები, იმაში გარი და აბა როდის უნდა გაიზარდოს? რა თქმა უნდა, რო გიხარია მიდენ C ჯგუფიდან, C ლიგიდან B ლიგაში გადავედით, მაგითო გიხარია რო უფრო უკეთეს გულშეკუნდა უნდა შევეჯიბროთ არა და პრეტენზია გვაქვს რომ იმათი დონისავართ. თორე დაუჩეთ D ლიგაში ვეთამაშოთ ყაზახეთთან და მე დავესარი ამ ზაფხულს შეკრებაზე მყავდა ბავშვები და მშობელმა სულ ამ ბავშვებს უყიდა ბილეთები იტალიას რო ეთამაშებინა რაგბისტები რა. დე აი აიხანია რომ ესეთი რაღაც არ მიგძნია რა, ჯერ ეს როგორ აღნიშნა ბათუმის სტადიონი ხო? აი დროშები და აი რაღაც თითქოს სხვა გამაში მოხდი რა. უცებს იმათ გამას რო უყურებთ ან რო ხურდებიან თამაშის ბავშვებისთვის რა მნიშვნელოვანია. არ ვიცი რა. წამოვიდნენ ამათი თამაში. ასო აბურძგნი და რა ტანშე და რა ამხელა სიხარული და ამხელა ის იყო რა. ხალხო რა არის ისე ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში სადაც არა გვაქვს ბევრი საბაბი რაღაც აირონული სიხარულის, აი ყოველას რო რაღაცა გვიხარია. რეალურად სპორტის იქით არც აგვაქვს რაღაცა ისეთი მიღწევები, არც ერთ დარგში, სადაც აი ყველანი ავდგები და ვახრა მაგრები ვარ. შეიძლება ყარაცხელებს გაგვაერთიანოთ. სპორტი კულტურა მაგალითად. ნუ ახლა ამ კულტურასთან შედარებით სპორტი მასობრივია და მასობრივებში კიდე ამ სპორტში კიდე ფეხბურთი კიდე გამორჩეულია. და დანარჩენი სახეობები მაპატიეთ, მაგრამ ნუ ბუნებრივად ასეა. ბუნებრივად ასეა, კი. ხო, და რა ვიცი, აი ერთი ვერცხალიო და აჰა, ცისკარამაც. როცა ცოტა ნაკლები წნეხი რო კონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ცისკარა იმიტომაც არის, საერთოდ. მაგაშიც უნდა გაიზა, ამ წნეხსაც შეჩევა და ამ წნეხშიც ის უნდა რა. კი, თუცა საჭიროა. ხო, რა თქმა უნდა, წარმოვიდგინოთ ახლა უბრალოდ, რომ აი უბრალოდ ხარო გავითავისოთ, რომ მარტივად არ შევხედოთ ხოლმე რა. ესე იგი 21 წლის ბიჭი ყაზანი და ჯერ მოხვდა ყაზანში, ხო, ნუ მოსკოვში იყო ცოტა ხანი, მე ყაზანში. მოხვდა სოფლიოს ერთ-ერთ უძლიერეს ლიგაში, აი უდიდესი საფეხბურთო ტრადიციების მქონე ქვეყანაში და მარადონას, დიეგო მარადონას კლუბში. და დიეგო მარადონას ქალაქში აღმერთება. ეხლა წარმოგიდგენიათ ეს რამხელა ის არის რა და ანუ რაღაც უსურვებია. და ლაპარაკი დაიწყეს რომ 10 ნომრიანი მაისური მომავალში იქნებ ჩავაცვათო. ეხლა რომ დავინახე სტადიონზე, შვილებს ვიცავ რა ის. დედა და მამა რო აჩვენეს რა. კი, იყო ეგეთი კადრი იყო. აი მეცრემლები წამომივიდა. ხო, ეხლა შობელი ხარ და შენ გვას რო ყვირის 60000 კაცი და შეხარიას ტრიბუნის კადრებს ვაჩვენებენ და საქართველოს დროშას რო ხედავ ხო ძალიან ზიანს. მე ვფიქრობ შორს არ არის დრო რომ ერთი სექტორი ნაპოლის საშინაო თამაშებში იქნება ქართული. არ გამოვიდეს დროშაში. აა რა თქმა უნდა არ გამოვიდეს ხოთო ეგრე იყო. გახსოვთ რაგბიზე რო წავიდა ნახევარი საქართველოს რო დაირაზმა და ფლორენციაში წავიდა ხო? ძალიან. და ეგრევე ტრაბზონში წავიდა ასე ნახევარი საქართველოს. კი ბატონო. კი, ტრაბზონში მე მგონი მთელი სტადიონი ქართული. მთლიანად ხო, მთლიანად. ტრაბზონი კიდე ახლოსაა და თუ კი რაგბიზე მოახერხა ნახევარმა საქართველომ რო ფლორენციაში წასულიყო, რატო არ შეიძლება რომ ასევე კი, მე ვფიქრობ ხო, ჩარტერებიც დაიშვა, გაჩნდება ძალიან, იმიტომ რომ ბიზნესიც გააცოცხლა მეთქი რა ამ ბიჭო. ანუ გაჩნდება, აუცი როგორც კი მოთხოვნა იქნება, აუცილებლად დაგმაყოფილდება ის მოთხოვნა და აი შოთა არ ვიცი რა საპირებს.
თქვენ ხო არიცით არ ვერაც შოთა ვიყმე მახსოვს ეს ალბათ იმ განცხადებას გულისხმობ სადაც თქვა რომ მინდაო რომ ქართველმა გულშემატკივრებმა ცოცხლად ნახონ ნეაპოლში ხვიჩას თამაშია ნუ ალბათ რაღაც აპირებს რაღაცას აპირებს რაღაცას არველაძების ფონდი რაღაცას აპირებს რას აპირებს ალბათ გამოჩნდება და ის ხალხი მინდაო პირველ ლიგში მოხდრენო ვისაც მიშა და ჩვენი დიდი ფეხბურთელები ყავთ ნანახიო რა ძალიან მაგარი საქმე იქნება. ხო, საინტერესო რაღაც. როგორც ჩანს, ძალიან კარგი რაღაც გეგმა აქვს არველაძე. მეტი, მეტ ყველაზე მეტად ეს ხალხი გაიხარებს ალბათ რა. იმიტომ რომ წარმოგიდგენთ იმათ რა აქვთ ნანახი და მე რამდენი წელი ამხელა პაუზა და როგორი გულნატკულები არიან გულ მონატრებულები. მონატრებულები ამ წარმატებას რა. მადლობა, მეგობრებო. მადლობთ. მე მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონ ანზორს, დიდი მადლობა. ბედნიერი კაცია და დამსახურებული კაცია ხვიჩა კვარაცხელიას პირველი და პატარა კვარაცხელიას ველოდებით კიდე ველოდებით პატარა კვარაცხელიას დაგპირდა პატარა კვარაცხელიას მადლობა კიდევ ერთხელ